გამარჯობათ, მოგესალმებით. პირველი არხის პირდაპირ ეთერში სპორტის დაფა. მე და ლუკა ჭოჭუა უახლოესი რამდენიმე წუთის განმავლობაში ბუნებრივია სპორტის ახალ ამბებზე გესაუბრებით. თავიდანვე პირველ ბლოკში გადაცემის გვეყოლება სტუმარზე წარვადგენ მას. სანდრო მეტრეველი, ჩოგბურთელი, სანდრო მადლობა, რომ მოხვედი ჩვენთან გადაცემაში და იღებ მონაწილეობას. და რა თქმა უნდა, შენს კარიერის შესახებ მოგვიწევს ეს საუბარი. მოგესალმებით, მეც მივესალმებ ჩვენ სტუმარს, სანდრო. პირველ რიგში წელიწადზე მეტი გაგიცდა, საკმაოდ ძიმე ტრავმის გამო, როგორც ვთქვი, ორივე ფეხზე ქონდა უსერიოზულესი ტრავმა. ახლა ნელ-ნელა უკვე დაიწყე ვარჯიში, ნალე დაუბრუნდები კორტსაც. აი ეს რეაბილიტაციის პროცესზე რო ვისაუბროთ, პირველ რიგში თავად ტრავმაზე, უშუალო ტრავმაზე და აი რამდენ ხანში შეძლებ უკვე რომ ბოსრული დატვირთვით ივარჯიშო და ტურნირებშიც ჩაერთო. მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. დღესდღეობით ძალიან კარგ მდგომარეობაში ვიმყოფები, რაში დამეხმარა სწორი რეაბილიტაცია და ერთისთვისაც მინდა ვისარგებლო ეთერი და დიდი მადლობა გადაუხადო ჩემპიონთა აკადემიას, რადგან სრულიად უფასოდ გამიწიეს რეაბილიტაცია. მართლა ძალიან მაღალი დონის პროფესიონალები ავარჯიშებენ და მათი დამსახურებაა, რომ დღეს ესეთ მდგომარეობაში ვარ, იმიტომ რომ ერთი წელიც არ გასულა ჩემი ბოლო ძალიან რთული ოპერაციიდან. შე როგორც ვიცი, წეღან ეთერში შემოსვლამდე საუბრობთ, სანდრო, უმძიმეს ავარიაში მოყევი და სწორედ აქედან ორივე ბარძალი ჰქონდა მოტეხილი. ოპერაცია თბილისში გაიგე და შემდეგ თურქეთში სიმკვრივნალე და აი ამ ეს პერიოდი რა თქმა უნდა თულად გასახსენებელია, მაგრამ აი ამის შემდეგ რაც ლუკამ კითხა, რეაბილიტაცია დაიწყო და კარგად მიდის, თუმცა აი ეს პერიოდი ძალიან დიდი პერიოდი გაგიცდა და რამდენად იმოქმედებს, სანდრო, ეს შენს ფორმაზე და რა თქმა უნდა, ეხა ნუ ძალიან კარგად გავდივა რეაბილიტაციას, იმიტომ რომ ნუ ის ძალიან სწორად გავყევით ვარჯიშებს და უკვე გეგმავ იანვარში რომ დავიწყო ნელ-ნელა ტურნირების დაწყება. ну რა თქმა უნდა ეხა 100%-ით ვერ ვითამაშე, იმიტომ რომ წელიწად ნახევარი გამისდა და 100%-ით არც მინდა რომ დავდო თავი, იმიტომ რომ დიდი შანსია რომ ეგრევე რომ დავიწყო ტურნირები ტრავმაც მივიღო, ამიტომ ნელ-ნელა მე ვფიქრობ რომ ყველაფერი ძალიან კარგად იქნება. ძალიან კარგი და როგორც ვიცით, ნაკრებს უკვე საქართველოს ნაკრებს დევისის თასზე ევროაფრიკული ზონის მატჩი უწევს მაროკოს და როდის არის ეს თამაში? მაროკოში თებერვლის დასაწყისში გვიწევს. ეს არის პირველი ეტაპი, ან პირველი მატჩი იქნება მაროკოს წინააღმდეგ. ზოგადად, მოდი სანდრო, ნაკრებზეც ვისაუბრო და ერთ პერიოდი იყო საუბარი საკმაოდ ისეთი აქტიურად მიმდინარეობდა, როგორც სოციალურ ქსელში, ასევე ტელეეთერით, რომ შენ რაღაც მომენტში ან უარი განაცხადე თუ ვერ ჩამოხოდი ნაკრებში და ვერ ითამაშე, რა იყო ამის მიზეზი, თუ შეგიძლია მოკლედ რო გითხრა? კი, მოკლედ გეტყვით აუცილებლად, იმიტომ რომ ხა წარსულზე ლაპარაკი ძალიან არ მსურს, მაგრამ გეტყვით იმას, რომ ანუ ჩემი უარი ნაკრების თამაში იმიტომ გამომდინარე იყო, რომ შეპირებულები იყვნენ რომ უნდა მომზადებულიყავით, იმიტომ რომ ეხა მესამე ჯგუფიდან რომ გადმოვიდეთ მეორე ჯგუფში, მეორე ჯგუფში უფრო ძლიერი მოთამაშეები უნდა ყოლოდა მოწინააღმდეგეები და ბევრად სერიოზული მომზადება უნდა ქონოდა, რისთვისაც ნუ შეპირებებით გაიწელა ძალიან დრო და ნუ ვერ მოემზადე სათანადოდ რომ ვთქვათ მე წარმატება მომეტანა ნაკრებისთვის. ზოგადად ნაკრების გამოსვლაზე, რასაც ვთქვი, ხა გასულ თუნდაც ტურნირებზე გვახსოვს ჩვენ პირველ მარხვას აჩვენა შეხვედრები, იგივე ფინეთთან ძალიან დაძაბული მატჩი იყო ლიტვასთანაც და ამ შემდეგ ნიკოლოზ ბასილაშვილი, გიორგი ცივაძე, სხვა ბიჭები ვინც არიან, მათ გამოსვლაზე როგორია შენი კომენტარი და რამდენად კმაყოფილი ხარ, გარედან გიწევდა ყურება რაღაც მომენტში, ხო? რა თქმა უნდა, ხო, ანუ მე ვფიქრობ, რომ ბევრად მეტი შეეძლოთ გაეკეთებინათ სამწუხარო, ძალიან კარგად იბრძოლეს ორივე თელმა გუნდმა. მაგრამ მე ისე ვფიქრობ, რომ უფრო მაინც მომზადებულები უნდა ყოფილიყვნენ სათანადოდ. მე ვთვლი, რომ ანუ არ იყო სათანადოდ მომზადებულები, იმიტომ რომ მეორე ლიგაში უკვე ძალიან რთული მოწინააღმდეგეები არიან და ანუ სერიოზულად უნდა მიუდგე თქვათ მომზადებას წინასწარ და ასე შემდეგ. და მე ვთვლი, რომ თქვათ მომზადების პერიოდი ქონდათ ცოტა სუსტი გავლილი. სანდრო, ჩვენს კარიერას რომ დაუბრუნდეთ, ვისაუბროთ ჩვენ საუკეთესო შედეგებზე, წვილებში რომელ ადგილზე იყავ, მსოფლიო რეიტინგში რომელ ადგილზე იყავ ინდივიდუალური მონაცემებით და მაშინდელ მიზნებზეც რომ ვისაუბროთ და ახლა უკვე ტრავმის შემდგომი მიზნები შენი რა არის კარიერული? კარიერული ჩემი საუკეთესო წვილებში იყო 180, ხოლო ერთეულებში იყო 264 და ბოლოს ავარიამდე საკმაოდ კარგ ფორმაში ვიმყოფებოდი. შემიძლია ვთქვა, რომ პიკში ვიყავი, იმიტომ რომ მოვიგე 25000-იანი ამსტერდამში. შემდეგ ჩელენჯერი მოვიგე წყვილებში და თბილისში ჩამოვედი, მივდიოდი ორ ჩელენჯერზე თურქეთში, ის ნუ ორი დღით ადრე მოვყევი ავარიაში და ეხლა ნუ რა თქმა უნდა, ჩემი კარიერული მიღწევები საუკეთესო მინდა რა თქმა უნდა ყოველთვის და ნუ ამისთვის ყველაფერს გავაკეთებ და რაც უფრო
ასეულში შევალან 50-ეულში რა თქმა უნდა უკეთესია. რადგან ჩვენ ამას გისურვებთ კიდეც ბუნებრივია და შენ ხარ 24 წლის ხარ ასე თქვა და სპორტული კარიერისთვის ეს ასე თქვა არ არის დაგვიანებული 27 28 29 წელი პიკი არის როგორც და აი ამ მხრივ რა თქმა უნდა ხარ ოპტიმისტურად გასწორებული. კი, რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა ემზადები ხარ სათანადოდ. ეხა რა თქმა უნდა ორიენტირებული ვარ უფრო მეტი ფიზიკურ მომზადებაზე, იმიტომ რომ ახსადგენი მაქვს ფიზიკა უფრო მეტი. და ასევე ჩოგბურთს ვარჩევ კვირაში 4ჯერ ლეილა მესხის აკადემიაში, რისთვისაც დიდი მადლობა მინდა ასევე ქალბატონ ლეილას გადაუხადო, ესე თუ მომენტში გამომიყო დრო და უფასოდ მაძლევს კორც და ნუ რა ვიცი, სამომავლოდ ალბათ დევისის თასის მერე მინდა რომ დასავლეთში წავიდე მოსამზადებლად, რომ იქ უკვე უფრო ძლიერი ის ვარჩევები ჩავატარო. სანდრო, ვისაუბრეთ ჩვენ ძალიან მოკლედ ოღონდ პირველ ტურნირზე, უფრო ცლად რომ თქვა, ამ პირველ ტურნირზე მიიღებ ინდივიდუალურად, მიიღებ წყვილებში მონაწილეობას თუ ან როგორ იქნება? რა თქმა უნდა, ხა ანუ ეს გამოდის სპორებივით გამოდის, ანუ დევისის თასამდე და ვაპირებ საკვალიფიკაციო ვითამაშო ერთეულში და მთავარბადეში წყვილები, მაგრამ ხა ორიენტირებული სიმართლე გითხრათ, ანუ წარმატება შედეგზე ვერ იქნება, შედეგზე ვერ ვიქნები, არც ვიქნები, უფრო მინდა რომ აი სხვადასხვა ბიჭებთან ვივარჯიშო უფრო ძლიერებთან და უფრო შევეჩვიო რა ნელ-ნელა და რომ დაუბრუნდე შემძლო სპარინგ პარტნიორ შერჩეული ყავს თუ იქ უკვე ადგილზე შეიძლება? არა, იქ უკვე ადგილზე, იქ ბევრი მოთა 100 მოთამაშე არის და იქ უკვე უთანხმდები ადგილზე და სპარი პარტიორის პრობლემა არის. სპარი პარტიორის პრობლემა ტურნირზე არა. სანდრო, ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრა გადაცემაში მონაწილეობისთვის, ბუნებრივია წარმატება გისურვო, დარწმუნებულები ვარ ჩვენ ყველა, შენ ძალიან მალე შეძლებ ფორმის აკრეფას და რაც შენ ინატრე და ისურვე, ან მინიმუმ უახლოეს წლების განმავლობაში ასეულში მაინც მოხვდები და მე პროცესულად და წინსვლა. მადლობა სანდრო სტუმრობისათვის, წარმატებას გისურვებ, ჩვენ კი შეგვიძლია გადავიდეთ მომდევნო სპორტულ სიახლეებზე, წლის საუკეთესო მორაგბის გამოვლენა სოციალურ ქსელის მეშვეობით პირველად შეეძლებათ საქართველოს რაგბის მოყვარულებს, საქართველოს რაგბის კავშირის ოფიციალურ Facebook გვერდზე ჯორჯიან რაგბი თქვენ შეგეძლებათ რომ ხმა მისცეთ წარგენილი ხუთი მორაგბიდან ერთ-ერთს, ესენი არიან ჯაბა ბრეგვაძე, შარიკაძე, ლაშა ლომიძე, ბექა ბიწაძე და მიხეილ ნარიაშვილი. ვიდეო შეგვიძლია შემოგთავაზოთ მოკლე კოლაჯი ამ მორაგბეების. რა თქმა უნდა, ხმის მიცემა ხდება ეგრეთ წოდებული ჰეშტეგით, ჰეშტეგს წინ დაურთავთ იმ მორაგბის გვარს, რომელსაც თვლით, რომ ეკუთვნის წლის საუკეთესო მორაგბის ტიტული. წარგენილი მორაგბეების ხმის მიცემა უკვე დაწყებულია, წარგენილი მორაგბეების მიმართ 31 დეკემბრამდე გაგრძელდება, 24 საათში ერთხელ შეგეძლებათ რომ ხმა მისცეთ თქვენს შეულს და ანუ რა თქმა უნდა არ უნდა ისარგებლოთ reply პასუხის გაცემის ფუნქციით Facebook-ში, ვინაიდან აღნიშნული ხმები არ ჩაითვლება. 31 დეკემბრამდე აღარც ისეთი დიდი დროა უკვე დარჩენილი, ასე რომ უნდა იაქტიუროთ იმისათვის რომ გამოავლინოთ თქვენი აზრით წლის საუკეთესო მორაგბე. ძალიან საინტერესო იქნება და ესეთი ღირსეული კანდიდატები არიან, მე მგონი წარგენილი. ნამდვილად, გუნდის კაპიტანი მერაბ შარიკაძე შესანიშნავი სეზონი ქონდა, ჯაბაც იგივე, ახლა ვიცით რომ ზერაქში პირველი ქართველი მორაგბე იქნება, არანაკლებ კარგი იყვნენ დანარჩენი კანდიდატებიც, მიხეილ ნარიაშვილი, რა თქმა უნდა, ყველას მართლაც ძალიან კარგი სეზონი ქონდა, ასე რომ ქართულ მაყურებელს კარგი ისეთი არჩევანი აქვს, შეუძლიათ აირჩიონ წლის საუკეთესო მორაგბე. განვაგრძოთ საუბარი, ვისაუბროთ ამჯერად ფეხბურთზე. მეორე არხის ეთერში გუშინ შეგეძლოთ გენახათ გრემიუს და პაჩუკას დაპირისპირება. მატჩი დამატებით დროში გადაწყდა ანგარიში 1-0 ევერტონის გატანილმა ერთადერთმა გოლმა გადაწყვიტა საბოლოო ჯამში მატჩის ბედი. და გრემიუ საკლუბო მსოფლიო ჩემპიონატის ფინალში გავიდა, სადაც დიდი ალბათობით ესპანურ მადრიდის რეალს დაუპირისპირდება, თუმცა მადრიდის რეალს დღეს მოსაგები აქვს თავის შეხვედრა ალჯაზირას ეთამაშებიან. ისინი ამ შეხვედრასაც რა თქმა უნდა იხილავთ მეორე არხის ეთერში. ეს უშუალოდ ამ გრემიუ პაჩუკის დაპირისპირებაზე რო ვისაუბროთ, ძალიან დაძაბული გამოვიდა მატჩი, რაზეც თუნდაც ისიც მეტყველებს რომ დამატებითი დრო იყო დანიშნული, თუმცა ბრაზილიური კლუბი მთელი შეხვედრის მანძილზე სჯობდა მეტოქეს და თამამად შეიძლება ითქვას, რომ დამსახურებულად გავიდნენ ისინი ფინალში. ძალიან ლამაზი გოლი კი გამოუვიდა ევერტონს და აი ამ შესანიშნავი გოლის წალობის სწორედ ბრაზილიური კლუბი ითამაშებს გადამწყვეტ შეხვედრაში და დიდი ალბათობით კიდევ ერთხელ გავუმეორებთ, რომ მადრიდის რეალი იქნება გრემიუს მეტოქე. დაველოდოთ მოვლენების განვითარებას. გავაგრძელოთ საფეხბურთო თემა და გეტყვით, რომ გერმანიის ბუნდესლიგაში გამართა შუა კვირის რამდენიმე შეხვედრა და როგორც იქნა ხანგრძლივი პაუზის შემდეგ თავისი მატჩი მოიგო დორტმუნდის ბორუსიამ. მოგეხსენებათ, თავარი მწვრთნელი შეიცვალა ამ გუნდში, პიტერ ბოში გაუშვეს აყოლებული თანამდებობიდან და ახალმა მთავარმოწვევამ უმალ შედეგი გამოიღო, ანუ მისმა პირველმა თამაშმა მაინც მოუგეს გასვლაზე დორტმუნდელებმა, მოუგეს
ანგარიშით 2-0 და ოდნავ გაიუმჯობეს ეს სატურნირო მდგომარეობა, არ და დორტმუნდი მოგხსენებათ ბოლო წლების ლიდერი ერთ-ერთი გერმანული ფეხბურთის მიუნხენის ბაიერნთან და ამჯერად მეოთხე ადგილზე არიან დორტმუნდელები 25 მოპოვებული ქულით. Да, ნახოთ, ესე წარმატებულ სვლას გააგრძელებს თუ არა ახალი მთავარი მწვრთნელი დორტმუნდი მომდევნო ტურში უკვე საკუთარ სიგნალ იდუნა პარკზე ჰოფენჰაიმის მეტოხე იქნება. და ვუშეთ ბუნდესლიგაში და ერთ ძალიან კურიოზული მომენტი მინდა შემოგთავაზოთ, ალბათ წლის აცილება წლევანდელი სეზონის მთლიანად სოფლიო ფეხბურთის მასშტაბით, რომელიც ეკუთვნის ვოლფსბურგის ფეხბურთელს დივო კოლეჯის, აი დააკვირდით ვოლფსბურგი ლაიფციგის შეხვედრა ფოლკსვაგენ არენაზე გამართა გუშინას დაპირისპირება და აგეთ საიდან აცილებს დივო კოლეჯი ბურს? მამას ალბათ 10 ჯერ დაარტყევინო, 10 ჯერ ვერ აცილებს ესე ძალიან. ნუ ის გაცვეთილი ფრაზა არის, რომ აქედან აცილება უფრო რთულია ვიდრე გატანა, მაგრამ ფაქტია. აგეთ აი ესეთებიც ხდება თანამედროვე ფეხბურთში, ვოლფსბურგი ლაიფციგის შეხვედრასაც შეეხება, ის სწორედ ფრედ 1-1 დასრულდა. ეხლა უკვე კალათბურთზე გადავინაცვლა და კავაი ლეონარდი დაუბრუნდა სან ანტონიოს ფერს. სან ანტონიომ მიუხედავად იმისა, რომ ტექსასური დერბი წააგო დალასის ამერიკან ეირლაინს არენაზე ადგილობრივ მავერიქსთან, ეს ძალიან სასიხარულო ინფორმაციაა სან ანტონიოს გულშემატკივრობისთვის. კავაი, რომელიც ლიგის ერთ-ერთი გამორჩეული მოთამაშეა მთლიანად, დაბრუნდა ძირითად შემადგენლობაში 15 წუთი ითამაშა და გააკეთა 13 ქულა ამ დროის განმავლობაში, ასევე 6 მოხსნა. თუმცა სან ანტონიომ ეს თამაში წააგო, დერბი წააგო ანგარიში 99-95, ოდნავ გაიუარ ეს ამ მდგომარეობა სატურნირო და სან ანტონიოს ფერსმა, თუმცა დასავლეთ კონფერენციის ერთ-ერთ ლიდერად რჩება ეს გუნდი. რაც შეეხება დალას მავერიქსს, დალას აშკარად მოუმატა ბოლო პერიოდში და რა თქმა უნდა, ნუ არ ვერ ძალიან რთული იქნება დასავლეთ კონფერენციიდან მithumetes პლეი-ოფში მოხვედრა, მაგრამ ჯერჯერობით კარლაილის გუნდი ამას ინარჩუნებს ამ შანსს. განვაგრძოთ საუბარი NBA-ზე. კიდევ ერთი ძალიან საინტერესო დაპირისპირება, Minnesota Timberwolves-ი Philadelphia 76ers-ი, რომელიც ასევე ოვერტაიმში გადავიდა ეს შეხვედრა, დამატებითი დრო დაინიშნა, ძირითადი დრო შეხვედრის დასულ 100-100, საბოლოო ჯამში 76ers-მა მოახერხა 6 ქულიანის ხვაობით 118-112 მოუგო მეტოქეს. გამარჯვებულების რიგებში საუკეთესო იყო ბატლერი 38 ქულა 100-106 მოხსნა დამარცხებულებში, უფრო სწორედ, ხოლო გამარჯვებულებში კი 76ers-ში ჯოელ ემბიდი ძალიან კარგად გამოიყურება, ძალიან ახლოს იყო ის სამაგდუბთან, 28 ქულა 8 შედეგიანი გადაცემა 12 მოხსნა, ასეთი იყო მისი შედეგი. Minnesota Timberwolves-ი მიუხედავად მარცხისა მეოთხე ადგილზე იმყოფება დასავლეთ კონფერენციაში, რაც შეეხება ფილადელფიას, ისინი მეშვიდე ადგილზე არიან აღმოსავლეთ კონფერენციაში. აქვე გეტყვით, რომ გუშინ თავისი მატჩი მოიგო Cleveland Cavaliers-მა აღმოსავლეთ კონფერენციის ლიდერმა, 25 ქულით 17 პასი და 7 მოხსნით. საუკეთესო Cleveland-ში LeBron James-ი იყო, Cavaliers-მა Atlanta Hawks-ი დაამარცხეს 123-114. ეს ბოლო ინფორმაცია იყო დღეისთვის გადაცემაში სპორტის დაფა. ჩვენ უკვე ერთმანეთს შევხვდებით ხვალ. დიდი მადლობა ყურადღებისთვის. მომავალ შეხვედრამდე.